როგორ ვიყო უმადური ამ სამყაროს შემოქმნელის. ოს ჩამესმის როგორც ნანა ხმები ჩემი მშობელდელის. მან მასწავლა რა ცუდი და ან კიდევ რა კარგი, სიკეთე თუ არაკეთე ყოილათხარ ქვეყნის ბარგი. სხვაზე მეტი შენი თავი ნუ რასოდეს გეგონება, დაიხსომე ჩემო შვილო ეს დედური შეგონება. ეცადე რომ იარები ყველას გულში გაამრთელა, შენი საქმი დაღადგინე კვლავ ძლიერი საქართველო, რომ წყდებოდე შიმშილისგან არაფერი მოიპარო. მონასტერში როცა შეხვალ მუხლი უნდა მოიყარო, როგორც კარგად დააგვირდი და ბოლომდე შეიცა. ღირსეული უნდა იყოს ჩემო შვილო ჩემი ძალი, არასოდეს დაივიწყო შენი გმირი წინაპრები. წლების შემდეგ შენს ღირსეულ წინაპრობას ვინატრები, გაჭირვებულს დაეხმარ, არასოდეს დაიზარდე. ერთ ადგილზე არ გაჩერდე იწანწკარე როგორც წყარო. დედა უკვე გაიარე საუკუნის ნახევარი, სიამაღის გზნობას მატებს ყველა შენი ნახელავი. შენი დიდი სიყვარულით შვილებს გული განუკურნე, მინდა კიდევ გაიარო თუნდაც ერთი საუკუნე. შენს თვალთაგან გადმომდინარს ვერავით ამ ცრემლის ღვარებს, მეშინია იმ დღის როცა თვით სიკვდილი შეგიყვარებს. არც კი ვიცი შენს გარეში რა იქნება ეს ცხოვრება. დედა ჩემო, შენი თავი სამარემდე მეხსოვი.